მეგობრიდან მეგობრის გვარად, რა კრეატივმა და რაღაცა ვიღაც არის დამახსოვრებელი ახლა და იმასა ფასს არ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება ლარიანი იყოს, შეიძლება არ აქვს მნიშვნელობა. მთავარია რომ სამახსოვრო იქნება და შეიძლება პიროვნებასთან გაიგივებული რაღაც საჩუქარი და არაფერს გადავცემ ახლა სიტყვას ქალბატონ სოფოს და იტყვის. ისა გაკვეთილობა რა. მოვა კაკო რა დაიგნება და აგვირებ. მდიდობა მიდივა რა, მიდივა. კაი დაგვებედოს. შევიდა. ტაშით ჩავდეთ კაკოს ტაშით. აა, ხო. მიეგებეთ კაკოს ტაშით. აი აბა ეხლა შედააგიარდებოდა ერთმანეთს მოусმინა. კაკო, შენ დაგვიანებით მოხვედრი, სოფო ნომინაციაზე რო თქვენ მოგცემს, ვისი ვის არის შენი სმენა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. შაშა, მე ყველა არ თამაშობდით და არ იცით, ნომინაციები და სერტიფიკატები გადავეცი. ეს არის ჩემი თვალით დანახული, ვინმეს არ იფიქროს, რომ ეს არის კოლექტიურად რა. ჩემი თვალით დანახული, ზოგი სახუმარო, ზოგი ამას არ გეწყიბათ, იცოდეთ ახლა. ისე ბეჭდი აქვს? ბეჭდი ჩემი, აბა. ხელმოწერილი. შაშან ერთ ადამიანს მივეცი ეს წოდება. მუდამ მზად ყოფნისთვის ქეიფი, მუდამ მზად ყოფნისთვის ქეიფისთვის და მზად ყოფნაში და ეს ნომინაცია მინდა უკვე მთლიანად სერვის ცენტრს გადავცე და არა თითოეულს და ბაღდათის სერვის ცენტრს გადავცემ ამ ნომინაციას. მუდამ მზად შენ არ მებუდი. მანდარია. შემდეგ დავიწყე. ეხლა ოღონდ თან უნდა გამოიცნოთ ვინ შეიძლება იყოს ეს. წლის თამადა. ვანო? ვანო, ივანე ჭანტაძე. წლის ვანო, თამადა. საჩუქარს მის სანტას. აა, ჩემ სანტას, ძალიან კარგი, რა გამო დავიწყე, ასე არის. ესე ჩემი სანტა, მე ახლა რატო ვამბობ, იცი ამას რატომ დაწყებული მნიშვნელობას. რატო ტელეფონი? უნდა გახსნა, ხო, ხო არა. არა, არ გვინდა რა. ხო არის კრეატიული უნდა გახსნათ. ახლა რა, ერთი საჩუქრიდან დავიწყე დანარჩენი მერე თვითონ გადავწყვეტ. ეს ახალგაზრდა ბავშვობაში გადიოდა და ფანჯრებს მინებს ტეხავდა, მინებს. და უფრო მეტად კიდე რომ გააძლიეროს, იგი რა ქვია, რასაც ჩურგული ქვია ჩვენ ენაზე ბავშვობაში რა კატას ოჯახი და ეს არის კაკუ, აქ. და მინდა რომ უფრო მეტად რო ჩამოყვება, აი როგორ ის მინები არ ჩამყვება. ის მინები არ ჩამყვება. დანარჩენი ამ საჩუქარსაც თავისებური დატვირთვა აქვს, რაც აქვს და მერე აქვს, რა ვიცი, თუ მე არ არის დამსაჩუქრად ბავშვობაში და იქ არის რაღაც ისეთი სიმბოლური საჩუქარი, რომელიც სანთან დაკავშირებით და რომ სამსახურში არ და და გასება რა. ხო, არა არის საათი ველოსიპედია რა, რომელზეც ხშირად არ მოუყვარს ამას, ხო იცი რა ქვია და დაჯდება ველოსიპედზე და შურდული ჩაამტვრევს მინდა. მაგარი. მოპერი რა? თვითონ ველოსიპედს გატარებული იქნება. რა თქმა უნდა. არა, ახლა მოპერი ჩავა. მე შე გამოცვალებული და ეს არის. ამაზე მქონდა ამ ნომინაციაში. მაშინ ახლა მე უნდა გადავცე ახლა. დასწნა. ამ ნომინაციაში მყავდა ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი, მაგრამ ერთ-ერთს მივანიჭე წლის ენაკვიმარი. ძალიან ბევრი ყავს წლის ენაკვიმარი. ლერი. ვალერი. გაიხარეთ, გილოცავთ ყველაფერს, რა ახალს სიკეთის, ხვავის და წარმატების და ყველაფერი ახალი და თვითონ ჩემის გული გახარებული. ჩემს ანას, ჩემს გიორგის, ჩემს კაი კაცს, ჩემს კაი შენაძეს. გილოცავ, კაი კაცი ხარ და წარმატებები. ერთ წელებში და არა მარტო ერთ წელებში და. გაიხარეთ. შემდეგ ნომინაციაში ყველა მიხვდება აბსოლუტურად. ეს ნომინაცია არის კის და არა შორის ჩარჩენილი. რომო? კის და არა შორის ჩარჩენილი. ტაში. ის არა შაქენი. ტაში რა. შემდეგი ნომინაცია მამა ტერეზა. მამა ტერეზა. ძალიან კაია, ხო რომ კაი გილოცავთ ყველას 2025 წლის შეურბრძანებას და ჩემი სეკრეტარი არის თავი ეფარიშვილი. აი ზეველ ვიჭარი არა, ბურჯოძი წლის ინფლუენსერი. ინფლუენსერი. მაქსიმ არ ვიცი. იმედა ბაღდაძე. ინფლუენსერი იმედა. გილოცავთ ყველას და ჯერ რო ყველა არ გზავნება და გადავარჩენ პირადად, ხო? იმედა მაგარი. ამ დილა ადგილები არ ადამიანის სპაიდერმენი. ნოდარი. არის გიორგი გელენჯერიძე და მოვა კურიერი და მივაწოდებ. სწორი ხარ, სწორი. მართალი ხარ. ადამიანი ფეიერვერკი. და დაკა ვურცელაძე. შეხედე, უნდა და სად გამოყვედი? ისა რა ვაშხალა ხარ და განვითარება. განვითარება უნდა და დათო, აბა მიყავს. ჩემი სეკრეტარად არის ბატონი ამირანი და ვა. ამ ესეც ყველა გამოიცნობ, დაუზარელი ტუზი, ვინ შეიძლება? გადაუგე. გილოცავ და მემუშაობს უსაფრთხოდ ყველას, ეს საჩუქარი არა ელი. ეს ნომინაცია, ნუ ყველა ვერ მიხვდებით და მე და იმ ადამიანმა ვიცით, მაგრამ ამას აქვს თავისი კურიოზი, იმიტომ რომ განწესები რომ მოაქვს შაბათკვირის, მხოლოდ ამას მიწერს ხოლმე, მხოლოდ ამას და თვითონ კი მიხვდება ნოლოტში წყვეტის აღდგენის სპეციალისტი. მეგობარს ქალბატონ. ეგ მაგასები გამიგოდა რო გვეხო გამოვიდიხარ ვინ ვის დაიყო, მაგრამ ყველაზე კურიოზული ეს მოხდა. ლალი ამოვიდა მე. მაგრამ გიმის ურთიერთობაში. კითხვების მამა. ამირა. ამირა. ამირა, შობო რა არის ამბავ? ვერ გამიგო. კითხვების მამა. ე გილოცავ ხუთიან წელიწადს ყველას ხუთიან წელიწადი ნომინაციაში. ხუთიან წელიწადი მრავალი არის წლის გაუცინარი მზეჭაბუკი. გაუცინარი ვინ არის ის? ეს არის ალბათ ზვიადი. ნუკრი. მადლობა. აა შენ მალადეც. ახლა მაინც დაიცე. წლის ინტელექტუალური. რეზი? რეზო, კი. ინტელექტუალი. მადლობა. ინტელექტუალი რამე არ ვიცი, მაგრამ მადლობა მაინც. საჩუქარი მე შენ ვინ არის? ეს ამის არა, ეს მე ქეიქზე არ შეიძლება მოუძებნი დანიშნულებას და აა ჩამოვა. ორი შემოვა. მალადეც. აი რეზო შენ და მანდა თავისი იმედი შიგნია უკეთ. აა, შაში. აი, მალადეს, ის ამი, შაში, ჯიბინა, ხელი მე ვარ. იყო. მალადეს, რეზო, აი პროფესორი ხარ. მუხტი. ლალი კოპალია. რეზო. მადლობა. აბა აი. მადლობა. აი, უიზე, მაგა გინჯო სუფო. მუდამ მოუცლელი გია ნატრიაშვილი. უდი, შეიძლება. გეტყვი, მაგრამ ძალიან ძნელი იყო ახლა ერთ და ორ საათში მოგეფიქრებინა ადამიანები რაღაც ისეთი და ზოგი რაღაცა სიტუაციებიდან და ისტორიიდან გამოვიგანებ და წლის გზავნეული ნომინაცია მიენიჭა ლაშა მუმლაძეს, იმიტომ რომ ეს კაცია, უკეთი. უკეთი კაცი. ჯობის ეკუთვნის და არა, მე მივუტანს. ხო? ობჩამ გამოიწვია, მაგას უკეთილი კაცი. ხო, ობჩა, ობჩა. უბოროტო კაცი და უკეთილი. სად გაგვეძებე, აი. წლის სამართლიანი. მანახე. სურო სამართლისთვის იბრძვის. გიორგი კელინჯელი. აკეთებ. აი, სამართლიანი. მადლობა, გილოცავ კიდევ და კიდევ და ისე რომ თქვენ ხართ ჩემი სეკრეტარი. მადლობა, გაიხარე, გიორგი. მაგერ იქნება ხმა არ მაქვ რაღაცა ვერ გადავაჭარბეთ პატარა მიკროფონი არის და სასურველია. ძალიან კარგი, მადლობა. ანუ ლაპარაკი რა მადლობა. ადამიანი ენერგია. ეს არის მაფიოზო. მალადეს. ჩემი სად არის მოჩევა და აი, მოჩევა. კონიაკი, ბევრი ვისკი და აი აი. პიანინო. მაღალია არა. სოფო, ყველა გაიგე, მაგრამ მალე არ ითხარები, ხო? არა, ბიჭო, ეხლა. წლის ლაკონურობა, ეს არის ლერი ფაიქიძე. მალადეს. ეცანია ბატონო. ჩვენი წლის ახალი მარგალიტი არის ლანა აკრედაძე. კაი ის არის, კაი გაგივა. მოგილოცავთ ყველას 2025 წელს. ჩემი სეკრეტ სანტა არის ვალერი გურული. შემდეგ გაგვიყვება. ხო. მაფიოზოზე. არ ვეძებ არა. ცეკვა ჩახლართულის უბადლო შემსრულებელი ვახო ჯანაია. შალახო ცეკვა, ხო? განახებ სამსაღამო. ახალი ტენდენცია. ხო. მაგამ განახებ, მაგამ განახებ ჩახლართული. საათია მაინც. საათი. წლის აღმოჩენა არის ზაქარია ვაშაკმაძე. სად ხარ ზაქარია? ამი რატო არ ის წლის აღმოჩენა. რა და მშვიდობიან მეშრომი. ვინ არის? აა, ჩემ არის იომიდე. ვინ არის? იომიდე, ჩვენი ძმა. მესამე. ესე იგი, ამ ნომინაციაზეც ძალიან ბევრი მყავდა წაგრძელილი, მაგრამ ერთ-ერთს გამოვარჩიე წლის ყავისტი. ეს არის გვალა. მე რა რა კიდე? სამი. სიძე. ჩამოვიდი ახლა სიძეს ძმა. ცნობილია. ყავისტი. ადამიანი. წესრიგიანი, რომელსაც არ უყვარს ტკივილი, ეს არის თამუნა გაჩეჩილაძე. მე ყველას მოგილოცავთ 2025 წელს, ხვამი ბარაქა და ჯანმრთელობის წელი გაგიყვანოდეთ და მე ვარ იერევანის სეკრეტ სანტა. ბარაქა და ხვამი მოიყვანოს. დაკასამდე ჩაწყობა, ორი ჩაწყობილი იყო. ხო. არ იყო ჩაწყობილი. ბიჭო, მაგრამ კამერა კი არ უნდა, აბა იგივე. წლის ჯენტლმენი, ეს არის დიტო კიკნაბელიძე. ბერძნუეთები მოლოცავს და მინდა ყველას მოგილოცოთ. 25 წელი მადლობა ბედნიერ და უსაფრთხო ჩომას გისურვებთ, ჩემი შვილს არის ქალბატონი. მალადეს, აი. აი, უკვე ცოლები წამოვიდათ. დიტო კოზი არის ეს. დიტო. ადამიანის სიმშვიდე, აბესალომ რობაქიძე. მოგილოცავთ 2025-ს უსაფრთხო შრომა გისურვებთ და ყველას კარგი ჩემი სანტა არის. მე თქვი ერთგუჯანი ვარ და გამიცნებოდა გული. არა, ეს უნდა დაშვით ერთმანეთს, არა? ამასაც ყველა მიხვდებით, ეს არის ახალგაზრდა ბაბუა, გიორგი ქოჩიაშვილი. ხაში. აი კაცი და ეს პატარა. ო, მალადეს. კარგია. ადამიანი პოზიტივი. ეს არის დაქო კიკნაბელიძე. მადლობა. გილოცავთ ყველას და ჯანმრთელობა ეგეთ შემოგვახუშტი. საუკეთესო კულინა. ეს არის ივანე გერგული. მართალია. მადლობთ, გილოცავთ ყველას. მართალია, ის ნუ მადლობ. ეს ჩემ უჟე პიანინო ვა. მუდამ დაბნეული. მუდამ დაბნეული. ტატო ფუძელა. არა. თენო. მუდამ დაბნეული. არა, ადამიანი მორიგებული და ეგ არის ტელეფონში ჩემი ნაპარნიკი არის. კი ბატონო. ესე როხი და ლიდერები სია მაგაში ლიდერები. ნომინაცია თავაზიანი. ეს არის გივი კუპატაძე. საათი უნდა კარგად რომ უნდა გვიანეს და. ნომინაცია გაწონასწორებული. ეს არის ელგუჯე გელაშვილი. კი ბატონო. ანუ სიპიტო. ყველას მოგილოცავთ ამ ახალგაზრდა წელს, გისურვებთ ჯანმრთელობას ყველას, უსაფრთხო მუშაობა და ჩემი სანტა რჩეული არის ბატონი გიორგი ქოჩიაშვილი. აი კი რა, დინამიკურად აქვს. დინამიტი. ადამიანი შრომის მოყვარე. ეს არის ზვიად გიორგი. რომელიც არასოდეს არ აუყვება. გილოცავთ ახალ წელს მრავალგაესარით, გავიგოთ ჩემი სეკრეტ სანტა არის გია ტატიაშვილი. კარგია, აი ბიჭები. ადამიანი შრომის მოყვარე. მშვიდობაში. აი ეს არ ანუ ფულს ფულს არ უნდა დამეწერა, მაგრამ მაინც შრომის მოყვარე ვარ. წლის იდუმალი, ეს არის გია შაშვი. სიმში ბუჯო. აი რა კი სწორია. ჩემი არის იმედი. ბაღდატზე? და მოგცა წინასწარ? გილოცავთ ყველას ახალ წელს და მრავალგაესარით. უხუცესი, ჩვენი უხუცესი, ნომინაცია უხუცესი. კი ბატონო, კი ბატონო. ყველას გილოცავთ და დავით ხურცელაძე არის ჩემი სანტა. და თუ არა გიორგი. და თუ არა აბა გიორგი. ციდია, ციდია. დადრო. ჩვენ ყოველ წელს გვყავს ახალი სახე. წლის ახალი სახე არის გიორგი ხიზანელიშვილი. ყოველ წელს გვყავს. ესე იგი, გილოცავთ ყველას. 57 წელს ჩემი სანტა არის ბატონი გურამ. მალავარი ფეროს ხო? ეგ ისე იყო მალადეს ეს ამბავი. აი, კაი ყოფილა თუ ზო. აი, ორი ადამიანი არა გვყავს, ორი ადამიანი, სიორგია გვყავს კეთილშობილი. და სიორგიას სეკრეტ არის ზიადი გიორგაძე, სადახაც ერთი კეთილშობილია და მეორე ზვიად გიგაშვილის კოდალას ნომინაცია აქვს თავზე ხელაღებული ტერორისტი. გადაეცემა და ეხლა ჩემი არ ვიცი ის მიხვდა თუ არა ვინ არის. მე აღარ არის. თან ასევე მაგას მამ ჩვენს ონავარს გადავცემ სპაიდერმენი. საპატიო ხანელის სტატუსს, რომელიც ძლივს გახდა 26 წლის, მაგრამ შენ ჩვენთვის მაინც პატარა ხარ და მაინც ქინდერის შოკოლადებსაც ეგ იმაზე გატევას მარტო ქინდერი. უღრმესი მადლობა ყველას, ის რომ მაგას, ანუ იმანულ ურთიერთობაში დღეს აღარ ისე დაკეთილი არის შემოგვედა. ახლა რავი, არ ვიცი. მე ხო დავაფიქსირე. არა, არა. საღამოს 6 საათია. მე საღამოს ისაც რამე პრობლემები არ აქვს და ზემატი საღამოს 6 ვახშამი 6 საათია. აი, არ დავიშალოთ საკითხი.